ნინისა და ნოდარის ქორწილის ამბები ჩვენ უკვე ვიცით, ასე რომ მოდით ნახოთ მორიგი სერია. ჩვენს ქორწილში შემოვიდა 5000 ლარი. ამ ფულით ბათუმს დავიმხოვ, მეუბნება ნოტარი. მარტო ჩვენ ორნი მივდივართ, აქ რჩებიან ყველანი. რა კარგია ჩვენ სიყვარულს იქ ვერ გაიგებს ვერავინ. ხუთ ჩემოდანში ჩავაწყე მე საჭირო ნივთები. ორი კაბები თავავზე, ორიც კუბანიკები. მეხუთეში ძლივს ჩავტიე კრემები და მუსები. მე შამაქზე ერთი შორტი, საბარსი და ჩუსტები. მამამ ჩემ ქმარს უთხრა ნინის გაუფრთხილდი ნოდარი. დედაჩემი თბილებს მატანს მეექვსე ჩემოდანით. ნინის ბიზა მეხუმრება, ახლა გაქვს ოკაი დრო. სიძე თავი არ დაზოგო, ბიჭი უნდა დაიწყო. ახალ მატარებელში ვარ დაგვირაბში შესვლის წინ. ორივემ თავი დავხარეთ ყოველი შემთხვევისთვის. სასტუმროში 10 დღის რომ გადავიხადე ფასი, ჩემი 5000-დან დამრჩა 2000. რა კარგია მზე და ზღვა და გართობა ზაფხულში, ძან მაგრად ასწორებს თაფლობის თვე ბათუმში. რა კარგია მზე და ზღვა და გართობა ზაფხულში, ძან მაგრად ასწორებს თაფლობის თვე ბათუმში. სამი დღეა მუდმივად ძვიმს მომენატრა მედარი. ყელში არის დღე ჯოკერი, ღამით კიდევ ნოდარი. როგორც იქნა მზე გამოჩნდა პლაჟზე ვარ ჩვენ დილიდან. იმდენი რუსის ნაშას შევეცოდე ნინისას. ვაჟბატონი რომ გაშტერდა და ვერ მიხვდა თავისით. ვთხოვე ბეჭდიანი ხელით ზურგზე კრემი წამისვი. საღამოა ზღვის ტალღები, ნაზად გველამუნება. ნინის სიოთმებს უწეწავს, ვეღარ უძლებ ცდუნებას. ზღვა ოქროსფრად ელვარდა, მზე ლამაზად შინ მიდის. ამ დროს ვიღაცა მიყვირა. აბა ცხელი სიმინდი! რა კარგია მზე და ზღვა და გართობა ზაფხულში. ძან მაგრად ასწორებს თაფლობის თვე ბათუმში. რა კარგია მზე და ზღვა და გართობა ზაფხულში, ძან მაგრად ასწორებს თაფლობის თვე ბათუმში და ბათუმში. ბულვარში ველოსიპედი ხუთჯერ რომ დამაჯახეს, ნოდოს თხოვე სადმე დავჯდეთ აჭარული მაჭამე. სანამ კაფეში ვუცდიდით აჭარულის შეკვეთას, სამჯერ მოხდა აბაშიძე კარასინის შეხვედრა. როგორც იქნა მოაქვთ ორი აჭარული ძვირფასი, 2000 ლარიდან დამრჩა 1700. გამოვედით ნოდოს თხოვე მაკატავე ბანანზე. ჩემი ფული ჩამოვიდა 1600 ლარზე. მერე პარაშუტი ზემოთ მე ავფრინდი წამებში. 230 ლარიც ნინის გაჰყვა ჰაერში. მერე ბუნგალოს ვეწვიეთ, იქ ვსვით ჩივას რეგალი. ჩეკს დავხედე უფრო ცოტა, უხდის პოგბას რეალი. ჩემ ქმარს გული წაუვიდა, ვიყვირე ჩქარა წყალი. ნოდომ ამ დროს იღრიალა. ჰა! არ ქნა! ღირს 20 ლარი. რა კარგია მზე და ზღვა გადაგართობა ზაფხულში. ძალიან მაგრად ასწორებს თაფლობის თვე ბათუმში. რა კარგია მზე და ზღვა დაგართობა ზაფხულში. ძალიან მაგრად ასწორებს თაფლობის თვე ბათუმში. და ბათუმში. ხუთ დღეში 5000 ნეტავ რაში დავხარჯე. მთელი დღეა საჯე და ვერაფრით განვსაჯე. ფული არ გვაქვს, გრძნობა მიხდა, ძველი სიბრძნე რომ არის. დღისით შიმშილი მიწევს და ღამით კიდევ ნოდარი. რა კარგია მზე და ზღვა გაგართობა ზაფხულში. ძალიან მაგრად ასწორებს თაფლობის თვე ბათუმში. რა კარგია მზე და ზღვა დაგართობა ზაფხულში. ძალიან მაგრად ასწორებს თაფლობის თვე ბათუმში და ბათუმში. ვახ მე გული მომიკიტანე. რა გინდა? გული დამეფუფქა პირდაპირ. რა გინდა ილო? კიდე არ მოგეწონა? რა და ნუ რაღაც და არა რა შუაში არ მომეწონა ბიჭო, პირიქით მომეწონა ესე კი ვართ ერთმანეთი და აი რომ არ გეყოთ ფული და რაღაცა და ეხლა რაც მაქვს აი ეს არის და აი არ გინდა ეს. კარგია ხო მაგრამ აი არ გინდა. კარგი ბიჭო ქართველები ვართ რა იყო. არ უნდა რა გეხოცები რა. მერე რაღაცა იქნება მე დამჭირდება მე წავიყვან გოგოს. აი მადლობა. ბოდიში მეუღლეს მადლობა ილო. და წამოდი, წამონილი. მადლობა ილო, გაიქცა. არაფერს ისი მადლობა. სიყვარულს ეს არ გვეყოფა შენ. რას არ გააკეთებ? რა სიცხვილია ერთი. შენ თავს გა შენ ბიჭო სულელი 20 ლარი გვაქვს, ერთი 200 ლარი რა 200 ლარი 200 ლარი გაგვიმატო და 220 წადი იქიდან. აი არ მინდა ფული. წადი რა ამით სხვა მოვიკიდე რა გამაკვირდე ეს ვინ არის?